მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ახალციხეში სოფელ ანის საჯარო სკოლის დირექტორს ადმინისტრატორი სამსახურიდან გათავისუფლებისთვის, პედაგოგები კი საათების შემცირებისთვის უპირისპირდებიან. ისინი სასამართლოში აპირებენ სარჩელის შეტანას, თუმცა ვიდრე სარჩელს დაწერენ და სამართლებრივად იდავებენ, კვირის აქცენტი სტუდიაში მოყვებიან იმ პრობლემების შესახებ, რა პრობლემებიც ექმნებათ მათ სამუშაო პროცესში. მოგესალმებით, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან უკვე ყოფილი ადმინისტრატორი ანის სკოლის რუსტან დავლაშერიძე და ასევე სპორტის და მუსიკის მასწავლებელი თამარი ნასარიძე. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. როდესაც ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობდით და ვისაუბრეთ თქვენთან, რუსტან, თქვენით მინდა დავიწყოთ, თქვენ 28 თებერვალს გაგათავისუფლეს, მიზეზი იყო ის, რომ შეწყდა ხელშეკრულების ვადა და აღარ იგრძელებთ, თუმცა აღარ როგორც დირექტორთან საუბრისას და თქვენთან საუბრისასაც გამოიკვეთა, რეალურად მიზეზი იყო ის, რომ დირექტორს არ მოსწონდა ის შენიშვნები, რომლებსაც თქვენ აფიქსირებდით სკოლაში უშუალოდ პედაგოგების და მასწავლებლების მიმართ. თქვენ მაგალითად ამბობდით, რომ ისინი გაკვეთილებზე დაგვიანებით შედიოდნენ, საუბრობდნენ ტელეფონზე და ასე შემდეგ, რასაც ფაქტობრივად ადასტურებს ჩვენთან საუბარში სკოლის დირექტორი. რა ხდება ანის სკოლაში, რომ გვითხრათ, ვიდრე ჩვენ მივალთ უშუალოდ თქვენი გათავისუფლების საკითხამდე? მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენი საკითხით, რომ დაინტერესდით, რისთვისაც უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. და რაც შეეხება ხელშეკრულების შეწყვეტასთან ამაზე საუბარი, 28 თებერვალს, არა, 27 თებერვალს დამიძახა და შემახსენა, რომ ხელშეკრულებას ვადა გაუვიდა და მე ვიყავი თავისუფალი სამსახურიდან. არანაირ წინაპირობა არ ყოფილა, არანაირ შეხსენება არ ყოფილა. კი ბატონო, გაუვიდა ხელშეკრულებას ვადა, ერთწლიანი ხელშეკრულება არ კითხეთ რატომ? რა თქმა უნდა, ვიკითხე მიზეზი და პასუხი იყო მისი ძალიან მშვიდი და ლამაზი ტონით, რომ ეს იყო ვადა გაუვიდა ხელშეკრულებას. მან დამიდო ერთწლიანი ხელშეკრულება, თუმცა ვიდრე ერთწლიან ხელშეკრულებას დამიდებდა, მან ექვსთვიანი გამოსაცდელი ვადით ხელშეკრულება გამიფორმა. და მე მაინტერესებს და კითხვა მაქვს მასთან, თუ ვერ შევძელი ხელშეკრულებით დაკისრებული მოვალეობების შესრულება, რასაც თვითონ ადასტურებს საუბრისას, რომ დიახ, თვითონ ამბობს, რომ კი ნამდვილად იყო ასე, მას უნდა ეკეთებინა, არა, მას უნდა ეკონტროლებინა არა პედაგოგები, არამედ უნდა ეკეთებინა ის თავისი საქმე, რაც ჰქონდა ხელშეკრულებით ნაკისრი და ის არ ასრულებდა ამას. ამას ნამდვილად ამბობს ის. კონკრეტულად თუ გითხრათ, რა ვერ შეასრულეთ, როდესაც ისაუბრეთ 27-ში მასთან? ჩემთან საუბრის დროს მას მიზეზები არ დაუსახელებია და არ აღნიშნავს ის ფაქტი, რომ მე რაიმე ხელშეკრულებასთან დაკავშირებული რომელიმე ვალდებულებას ვერ ვასრულებდი. ეს გაიჟღერა სტატიაში იმ ფაქტმა, რომ თურმე მე ხელშეკრულებასთან დაკავშირებულ ვალდებულებას ვერ ვასრულებდი. იცით, კითხვა მიჩნდება აქ ლოგიკური. მხოლოდ უსულო საგნებზე იყო რუსუდანი პასუხისმგებელიო და ქალბატონ დირექტორს მინდა ვკითხო, როდესაც ოლიმპიადაზე იყვნენ ბავშვები წასაყვანი, რატომ დამირეკა, რატომ ჩამაბარა და რატომ გამაგზავნა ბავშვებთან ერთად? ისინი ხელშეკრულების მიღმა ის კიდევ გავალებდათ გარკვეულ სხვა საკითხებში ყოფილიყავით ჩართული და ეს აღარ უკავშირდებოდა უკვე უსულო საგნებს და უკვე იყო საუბარი მოსწავლეებთან და მასწავლებლებთან. კი ბატონო, მივალ მასწავლებლებთანაც. ცეკვის წრეზე ბავშვები, რომლებიც დადიოდნენ, ორ ჯგუფად არიან დაყოფილები. რატომ ჩამაბარა მე ის ბავშვები, რომ მე ყურადღება უნდა მიმექცია ცეკვის ბავშვებისთვის? ეს მეორე ფაქტი და მაშინ არ ეკითხებოდით, როცა გავალებდათ, როცა გთხოვდათ, რომ ეს გაგეკეთებინათ, მაშინ შეკითხვა არ გიჩნდებოდათ, რატომ გავალებდათ იმას, რაც არ იყო ხელშეკრულებით გათვალისწინებული, თუ ამაზე მანამდე სიტყვიერად შეთანხმდით, არ ვიცი. ხელშეკრულებით გათვალისწინებულ დებულებებზე ვერ ვისაუბრებდით, იმდენად, რამდენადაც მე ხელშეკრულებაზე მან გამოსაცდელი ვადით ხელი მომაწერინა მასწავლებლის ხელშეკრულებასთან, აგერ გადახედეთ თუ გნებავთ, ამას თქვენც დააფიქსირებთ. და მესამე ის ფაქტი მინდა აღნიშნო, გაკვეთილებზე რატომ მიშვებდა? იქ ხო სულიერი საგნები იყვნენ, კაცო, არსებობს გაკვეთილების ჩატარებასაც გთხოვდა? გაკვეთილების ჩატარებასაც გთხოვდა? რასაგანს და თუ ხართ თქვენ? მე ქართული ენისა და დიპლომი და თუ ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი ვარ, შესაბამისად დიპლომიც მაქვს, გამოცდილებაც მაქვს 7 წლიანი. და ქართული ენის გაკვეთილებს გატარებინებ? ქართული ენის გაკვეთილებს მატარებინებ და ბიულეტენზე გასულ მასწავლებ
როდესაც ბიულეტინზე გავიდოდა მასწავლებელი. ანაზღაურებას თუ იღებდით? არანაირი ანაზღაურება არ ამიღია. მე ყველანაირად გვერდით ვედექი, ყველანაირად უპრობლემოდ მის დავალებულ საქმეს ვასრულებდი, თუმცა აღმოჩნდა მასთან საუბრის დროს თურმე დავლა შერძე რუსუდანი ნაკის რვალდებულებებს ვერ ასრულებდა. მოგიბრუნდებით თქვენ ისე თამარ, თქვენი ესე ვთქვათ უკმაყოფილების მიზეზი არის ის, რომ იყავით დეკრეტში და დეკრეტში ყოფნის პერიოდში შეგიმცირათ საათები 12 საათიდან დაგრჩათ საბოლოოდ 3 საათი, როგორც თქვენ სამხრეთის კარიბჭესთან ყვებოდით, როდესაც ამ მასალაზე ვმუშაობდით ჩვენ, და ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც თქვენ პირველი შვილი გააჩინეთ, მაშინას თითქმის ანალოგიური იყო ვითარება და შემთხვევა. მოგვიყევით რა მოხდა? 2016 წელს პირველად გავედი დეკრეტში, პირველ ბავშვზე, ან მომდევნო წლის იანვარში, როდესაც გამოსვლა მიწევდა, შევედი ძალიან ისე ლამაზად და ვისაუბრეთ, რომ მე ან 6-თვიანი ის გამივიდა 200-დღიანი, რაც მეკუთვნოდა და უნდა გავსულიყავი სამსახურში. მან მითხრა, რომ ქიმიის საათები არ მქონდა, ქიმიასთან ერთად მქონდა 3 საათი მუსიკა შეთავსებული. და ბოდიშით, აი ვიდრე ცოტა დავიბენი მეც, ანუ თქვენ ასწავლით მუსიკას, სპორტს, ქიმიას და როგორც ვიცით, გქონდათ კიდევ სხვა საგანიც, ხომ? ცოტა დავიბენით, იქნება აგვიხსნათ ეს როგორ ხდება, როცა აბსოლუტურად განსხვავებულ საგნებს ასწავლის ერთი მასწავლებელი სკოლაში, იმიტომ რომ არ არის სხვა, თუ რა ხდება? ჯერ ამაში რომ გაგვარკვიოთ თუ შეიძლება. რაზეც ის მედავება, თავდაპირველად მინდა აღნიშნო, რომ ყოფილმა დირექტორმა, ან ვინც მე მიმიღო, მიგიღო დარღვევით. და რას გულისხმობდა, მით უმეტეს, რომ სამინისტრო მომანიჭა, მე ქიმიის სპეციალობით არ ვიყავი, მაგრამ სტატუსი მომცა 2015 წელს სამინისტრომ და დაიწყო იქიდან, რომ შენ ქიმიის დიპლომი არ ქონდა და ქიმიაზე მიგიღო. ამ ადამიანმა დადო ვაკანსიაზე, არ გამოჩნდა სპეციალისტი და შემდეგ მთხოვა, რომ იქნებ შემოიტანო, რადგან ვხედავ, რომ უნარები ჩააბარე, 54 ქულით ჩავაბარე უნარების გამოცდა, მეორე საგანში იმ წელს დამაკლდა 2 ქულა, მათემატიკაზე გავედი და რადგან უნარი გაქვს, შესაბამისი მოდი იქნებ სცადე, იმეცადინე და სპეციალისტის თუ ჩააბარე ქიმიას გვეყოლება. სპეციალისტი დირექტორმა, ყოფილმა დირექტორმა, რადგან სპეციალისტი ვერ ნახა ქიმიის, არ მოვიდა, არავის სურვილი არ ქონდა და ხომ უნდა ყოლოდა. ზოგადად სოფლებში, მაღალმთიან სოფლებში სპეციალისტების პრობლემა ნამდვილად დგას. ამის შემდეგ ყველა კმაყოფილი იყო, შობლებიც კი მადლობას მიხდნენ, რომ ბავშვებმა იმდენად შეიყვარეს ქიმია, რომ ძლივს გავიგეთ, ამბობდნენ და ერთ-ერთმა მოსწავლემ ქიმიურიც კი აირჩია და მისი მშობელი დღესაც დიდ მადლობას მიხდის, თავადაც აღნიშნეს სკოლაში, რომ ეს ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც ბავშვმა ქიმია აირჩია და რა გააკეთე ასეთი, რომ ამ იმაზე წახვედით. 2 წელი ვიმუშავე ქიმიის პედაგოგად, სამინისტრო სტატუსიც მომანიჭა პრაქტიკოსი მასწავლებლის, რადგან ქიმიის გამოცდა ჩაბარებული არ მქონდა, მაგრამ ფიქრობდი, რომ დეკრეტიდან გამოსვლის შემდეგ უნდა დავრეგისტრირებულიყავი ქიმიის გამოცდაზე, ამისთვის ვემზადებოდი. დეკრეტიდან გამოვედი და დირექტორმა გამომიცხადა მაშინაც. უკვე ახალმა დირექტორმა, მარია კაპანაძემ. ახალმა დირექტორმა გამომიცხადა, რომ მე ქიმიის საათები აღარ მქონდა, რჩებოდა ხოლმე მაშინაც 3 საათი მუსიკა და სადამრიგებლოსაც აღარ მაძლევდა. რომელიც და მიზეზი რა იყო, რითი ახსნა ნახა ქიმიის სპეციალისტი სკოლაში, ვინ ის საათები ვინ შეითავსა, ვინ ატარებს? ქიმიის პედაგოგი მოიყვანა, მაგრამ სქემაში ჩაურთველი პედაგოგია, ამასთან უნდა აღნიშნო, ან კანონდებლობით თუ ჩავიხედავთ, იქ წერია, რომ თუ მასწავლებელს არ აქვს ჩაბარებული გამოცდა, მას არ აქვს უფლება მიიღოს სკოლაში. ეს გამოცდა ჩაბარებული ქონდა? მე გამოცდა ჩაბარებული არ ქონდა, მაგრამ სამინისტრო სტატუსი მომანიჭა, იმიტომ რომ კანონდებლობით 2014 წლამდე ვინც რაზე მუშაობდა, იმ სტატუსით სქემაში ჩაერთო ყველა პედაგოგი. შესაძლოა იყოს არგუმენტი ამ შემთხვევაში დირექტორის მხარეს, თუ მან ნახა, ესე ვთქვათ, ქიმიის სპეციალისტი, მაგრამ სადამრიგებლო კლასთან როგორ იყო საქმე, აქ რა შეგეძლოთ? სადამრიგებლო არ ვიცი, ეს პირდაპირ ესე გამომიცხადა დირექტორმა, რომ ეს ჩემს სურვილზეა დამოკიდებული, სადამრიგებლოს ვის მივცემ, ზეპირად არის ეს შეთანხმება და მინდა რომ კონდეს იმ პედაგოგს, ვისაც მისცემ. დიახ, ანალოგიური განვითარდა უკვე ახლა თქვენ მეორე შვილი რომ გააჩინეთ და 12 საათიდან დაგრჩათ მხოლოდ 3 საათი. ამ შემთხვევაში რა არის არგუმენტი მისი? ამ შემთხვევაში არგუმენტი ის არის, რომ მე დეკრეტულიდან გამოსულს მასწავლებლები საათებს არ მითმობენ. ამიტომ რჩება სამწყვეთ სკოლაში ვის რამდენი საათი ექნება, როგორ წყდება ეს საკითხი?
როგორც წესი, უნდა გადაწყდეს კათედრებზე, მაგრამ საბუთები მოგაწოდეთ ასევე თქვენ, სადაც კათედრა მეუბნევარ უფლება არ აქვს გადაწყვიტო საათები, როგორ უნდა განაწილდეს. ასევე მეუბნება დირექტორიც, რომ მე არ მაქვს უფლება გავანაწილო საათები მაშინ, როდესაც ნინო გოზალიშვილს, ინგლისურის სერტიფიცირებულ პედაგოგს, ეხლა მარტში ჩამოართვა 3 საათი და გადასცა არასერტიფიცირებულ პედაგოგს, რადგან დეკრეტიდან გამოვიდა ის გოგოც და მას 12 საათი რაც ჰქონდა, უნდა მივცე დეკრეტის ადგილი, უცვლელიაო და ჩემ შემთხვევაში ცვალებადია დეკრეტის ადგილი. ანუ მე არ მაძლევენ მასწავლებლები. დიახ, ანუ თქვენ აცხადებთ, რომ რეალურად დარგობრივი კომიტეტი, არაუკაცრავად კათედრა, არ წყვეტს პედაგოგების საკითხს და ამ შემთხვევაში გადაწყვეტილებას ერთპიროვნულად იღებს დირექტორი. თქვენ გქონდათ, ესე ვთქვათ, სურვილი, რომ ვაკანტური პოზიცია ქართულის მასწავლებლის დაგეკავებინათ, იქიდან გამომდინარე, რომ გაქვთ შესაბამისი კვალიფიკაცია, თუმცა ეს ასე არ მოხდა. რატომ ამ შემთხვევაში რასთან გქონდათ საქმე, ან რა მიზეზით გეთქვა თუ არის? როცა გამოცხადდა ვაკანტური პოზიცია ქართულ ენასა და ლიტერატურაზე, შესაბამისად გავაგზავნე CV-ც და განცხადებაც. როგორც წესი უნდა დაერეკა, გირეკავენ და გასაუბრებაზე გეძახიან. არ დაურეკავს და გასაუბრებაზე არ დაუპარები ვარ. რაც შეეხება ადმინისტრატორის ვაკანსიის გამოცხადებას, აქაც გამოაცხადა, აქაც გავაგზავნე CV-ც და განცხადებაც. და ამირეკა, გასაუბრებაზე გავედით და სწორედ იმ დღეს, როცა გასაუბრება უნდა ჩატარებულიყო, გუბერნიის თანამშრომლები ამოვიდნენ, ამ საკითხთან დაკავშირებით გარკვევა ეცადეთ და რა თქმა უნდა ისინი შეთანხმ რაღაცა საუბრის შემდეგ წავიდნენ და ქალბატონმა დირექტორმა ჩემთან პირად საუბარში აღნიშნა, რომ გასაუბრება ჩაიშალა, გასაუბრება აღარ შედგებოდა, მე მივდივარ ამ პოზიციიდან, მოვა ახალი დირექტორი, მან დაგირეკოთ. ეს მას შემდეგ, რაც სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლებს შეხვდა, თუ მანამდე ვიდრე მათ შეხვდებოდა? არა, იმის შემდეგ, როცა მათ შეხვდა, იმის შემდეგ. თუმცა დიახ, თქვენ აცხადებთ ჩვენთან საუბარში, რომ დირექტორმა მიიღო მასთან დაახლოებული პირი იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც თქვენ მუშაობდით. ვინ არის ეს ადამიანი და რა კავშირი აქვს დირექტორთან? კავშირი იმდენად აქვს, რამდენადაც იქ ერთი პაწაწუნა სოფელია და ყველას აქვს ერთმანეთთან კავშირი. დიახ. კი ბატონო, ეს პირი არის იმავე სკოლის კურსდამთავრებული, მასაც განცხადება ჰქონდა დაწერილი. არანაირი გასაუბრება არ ჩაუტარებია. რომ ჩაეტარებინა ხო უნდა დაერეკა ჩემთვის და ეთქვა, რომ აი დაინიშნა გასაუბრება, მასაც დავურეკე. დიახ, მაგრამ იქნებ თქვენ გასაუბრების ეტაპამდე ვერ მიხვედით? ხომ აქვს ყველაფერს თავისი ეტაპი არა? საკითხავია, რატომ ვერ მივედი? მაგრამ ეგეც უნდა ეცნობებინა. მაგრამ რატომ ვერ მივედი? მე მასთან არანაირი პიროვნული დამოკიდებულება არ მაქვს იმ ახალ ადმინისტრატორთან, მაგრამ მე მაქვს 8 წლიანი გამოცდილება, მეხუთე სკოლა, ანი სკოლა, სადაც ჩემი სამუშაო გამოცდილება გავაგრძელე და მე აქვე მიჩნდება კითხვა, მას თუ ის თუ მივიდა იქამდე, მე რატომ ვერა? დიახ, თქვენ აცხადებთ, რომ რეალურად სკოლაში ყველაფერს ერთპიროვნულად წყვეტს დირექტორი და მისი მოადგილე თინა გოგოლაური. დიახ, და თქვენი მოსაზრება იყო ასეთი, რომ ამ ყველაფერში, ესე ვთქვათ, მხარს უჭერს ახალციხის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი ხათუნა ხმალაძე. რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს და თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? პირველი ის, რომ ქალბატონი ხათუნა არ დაინტერესებულა რა ხდებოდა რეალურად სკოლაში, რასაც ვერ უთხრი რესურს ცენტრში მომუშავე სხვა პერსონალზე. დიახ. პირველად დეკრეტიდან რომ გამოვედი, მე რესურს ცენტრი ძალიან დამიდგა მხარში ამ პერიოდში ქალბატონი ხათუნა. გეტყვით ახლა. ქალბატონი ხათუნა იყო მივლინებაში, როდესაც ჩავედი და ვუთხარი, რომ მედავება დიპლომზე თქო, შენ განათლების ბაკალავრის აკადემიური ხარისხი გაქვს წარჩინების დიპლომით ამასთან ერთად და ამ დიპლომით სკოლაში მუშაობის უფლება არ გაქვს. განათლების სპეციალისტები ჭირდებათ რესურს ცენტრში და იქ წადი. პირდაპირ ესე გამომიცხადა მისმა მეგობარმა, თუ არ ვიცი ვინ არის ეს ქალბატონი. ამის შემდეგ ჩამოვედი რესურს ცენტრში და ვუთხარი, რომ ესეთ პრობლემებს მიქმნის, თქო, ბატონმა გიამ ეს პრობლემა მოაგვარა და მაშინ მე 12 ბატონი გია რესურსების იურისტმა, კი ბატონო, მომიგვარა ეს პრობლემა და დღემდე ვმუშაობდი
ერთი ამ ანუ ჩემ საქმიანობას ვაგრძელებდი, მაგრამ არა იმ საათებით, რა საათებითაც გავედი დეკრეტულში. დიახ, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ იცოდა ხათუნ ახმალაძე იმ პრობლემის შესახებ, რაზეც თქვენა, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ და რაზეც საერთელი სტატია გამოვაქვეყნეთ. მე როდესაც ჩავაბარე 2-3 წელი მიდის მათემატიკის გამოცდა, დირექტორი შეპირებული იყო, რომ თუ ჩავაბარებდი მათემატიკის გამოცდას მე-5-6 კლასში მათემატიკას მომცემდა და თუ მაგისტრის დიპლომს მივიტანდი ინფორმაციულ ტექნოლოგიებში, მომცემდა ინფორმატიკის საათებს. ეს ასე არ მოხდა. მან გამომიცხადა, რომ შენი საბუთები საერთოდ არ მაინტერესებს. ვინ გამოგიცხადა? დირექტორმა. და ამავდროულად აღნიშნა ისიც საუბარში, რომ წაიღე და შეამოწმებინეო და დღეს მე უკვე შენ ამ დიპლომებით თუ გაქვს მუშაობის უფლებაო. ანუ დიპლომებზე გედავებათ დირექტორი, ანუ ჩვენ არ ვიცით თქვენთან მიმართებაში დირექტორის პოზიცია, მან თავის პოზიცია დააფიქსირა მხოლოდ თქვენ ანუ ადმინისტრატორთან დაკავშირებით, ამიტომ ჩვენ არ ვიცით რეალურად მისი პოზიცია. გქონდა სურვილი რომ ყოფილიყო დღეს ის სტუდიაში, მოვიწვიეთ, მაგრამ მანაც და ხათუნ ახმალაძემაც მოუცილობის გამო რატომღაც უარი გითხრეს გადაცემაში მონაწილეობაზე და პირველი შემთხვევა არ არის ხოთაშორის მინდა ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის თქვა, როდესაც სკოლაში არსებულ პრობლემასთან დაკავშირებით რეალურად არ ვიცით რესურს ცენტრის მოსაზრება, პოზიცია, ყოველთვის რესურს ცენტრში გვეუბნებიან რომ კომენტარისთვის ოფიციალურად წერილობით მივმართოთ და მოსაზრებებს წერილობით გამოგვიგზავნიან, რაც არ ვიცი ცოტა უცნაურია. იმედია ქალბატონი ხათუნა მოვა გადაცემაში, დაგვპირდა ის ხოთაშორის მომავალ პარასკევს დავუთმობთ ეთერს ქალბატონ ხათუნასაც, ქალბატონ მარიამსაც დიდი სიამოვნებით და მოვისმენთ მათ პოზიციებსაც და თუ იცოდა ამ შემთხვევაში კონკრეტულად ხათუნა ხმალაძე მამასთან დაკავშირებით, ან თუ მიმართეთ მას, ან თუ ესაუბრეთ, ან არ ვიცი წერილი თუ გაუგზავნით, ან ინფორმაცია თუ გქონდა. მე როდესაც სკოლაში დავწერე განცხადებები, რომ ამიხსენით, რატომ არ მაძლევთ მე ამ საათებს, რაშიც მაქვს სერტიფიკატი აღებული, დირექტორმა მომწერა რომ მე არ ვანაწილებ საათებს, მიმართე სხვას, კათედრა მომწერა რომ მე არ მაქვს უფლება, მიმართე სხვას, დისციპლინარულ კომიტეტს მიმართე და მან გამომიცხადა რომ მიმართე შესაბამის ორგანოებს, ჩვენ არ გვაქვს ამის უფლება და ამის შემდეგ ეს ჩემი საბუთები შევკრიბე და წავედი რესურს ცენტრში. დიახ. რესურს ცენტრში ჩასულს ბატონ გიასთან ვისაუბრე, მითხრა რომ ნახოთ როგორ იქნება, მე დაველაპარაკები ამ საკითხზე დირექტორს და შევედი ქალბატონ ხათუნასთანაც. როდესაც ქალბატონ ხათუნასთან შევედი, ქალბატონმა ხათუნამ თბილად მიმიღო ხათაშორის ძალიან, რა ხდება, ესე იგი, მეგონა რომ ძალიან ესე გულთან მიიტანა ჩემი ამბავი და ბოლოს ესე მითხრა, რომ წერილობით არ მიმართავს საბუთები, როდესაც ვანახე, გადახედა, ვერ გავიგე რა სიტყვით ამარ და ურთიერთობა დაათბე დირექტორთან, იქნებ რამე გამოვიდეს. ესე მითხრა და წარმოვიდგე. რა იგულისხმებოდა ურთიერთობაში? ანუ ამ სიტყვების შემდეგ, ანუ ჩვენ ძალიან შვიდად წნარად დავშორდით. ურთიერთობის დათბობაში მე ვიგულისხმეს, რომ მოდი ეხლა გავჩერდე, ალბათ ცოტა ხანი, იქნებ რამე შეიცვალოს. ხო, ამ დირექტორმა რამე შეცვალოს, მაგრამ არ საერთოდ არაფერი არ შეცვლილა. ამის მერე უფრო ცუდ მდგომარეობაში ჩავარდი, დირექტორის უმას მეჩხობება წადიდა რესურს ცენტრმა, მოქცეს საათები. ანუ განაცხენდა ამის გამო, რომ თქვენ ესე ვთქვათ, ამ თქვენი საკითხის შესახებ ისაუბრეთ რესურს ცენტრის ხელმძღვანელთან და წადიდა რესურს ცენტრმა, მოქცეს ინფორმაცია რა ფორმით სცადა რესურს ცენტრმა, აი ამ ერთგვარი კონფლიქტური ვითარების ან მოგვარება ან გარკვევა ამაში. არ ვიცი, ქალბატონმა ხათუნამ რა მოიმოქმედა, ერთადერთი ის ვიცი, რომ მას შემდეგ რაც პირველ დეკრეტიდან გამოსულ შემდეგ ბატონი გია დამეხმარა მე რომ ადგილი შემენარჩუნებინა, მე და მეორე დეკრეტზეც იგივე შემექნა, რადგან ხარი არ მქონდა უკვე ქალბატონი ხათუნასგან, ამიტომ მასთან აღარ მივედი, აღარ მივმართე, იმიტომ რომ ფაქტურად ჩავთვალე რომ წყლის უაზრო ნაყვაი ყვათაჯერ როდესაც მიდიხარ ერთ ადამიანს საკითხზე უნდა რომ გავიწროვებს, არ გაკმაყოფილებს შესაბამის საათებს, რისი სწავლების უფლებაც გაქვს, მიცხადებს რომ იცი შენ ეს რატომ ჩააბარე მათემატიკა, რატომ არ ჩააბარე ეს, მერე მეუბნება რატომ არ ჩააბარე ის, ან ცდილობს ყოველთვის რომ რაღაცნაირად შემზღუდოს და თუ პრობლემა აქვს პირადად ჩემს დიპლომში ჩანაწერზე რომ მიწერია განათლების ბაკალავრის აკადემიური ხარისხი, ქალბატონ მარიამ შეუძლია სამინისტროს მიმართოს და გაარკვიოს რატომ ჩამიწერეს დიპლომში ეს და არა პირდაპირ დაწყებითი განათლება, ხო ფაკულტეტის ახალს მე ნამდვილად ვერ შეუძლია. გასაგებია. ამ პრობლემების შექმნის შემდგომ თქვენ მიმართეთ პრეზიდენტის ადმინისტრაციას, სამხარეო აპარატს რეგიონის და ასევე მიმართეთ განათლების სამინისტროსაც. რა მოლოდინი გაქვთ ამ უწყებებისგან? როგორც ვიცით, სამ
სამივე უწყებიდან ერთ-ერთი, რომელიც გამოეხმაურა ამბავს, იყო სამხარეო ადმინისტრაცია, მათი თანამშრომელი იმყოფებოდა სკოლაში, როგორც თვითონ გითხრეს, არ ვიცით თქვენ დაგვიდასტურებთ თუ არა, რა მოლოდინი გაქვთ ამ სახელმწიფო უწყებებისგან აი ამ შექმნილ ვითარებაში? რეალურად ჩვენ შეხება გვაქვს სკოლასთან, სკოლა ზრდის მომავალ თაობას. ქვეყანაში ძლიერი და ასაღი გონების, ნათელი აზროვნების ადამიანები თუ არ გაიზარდნენ, სხვანაირად ქვეყანას წინსვლა და წარმატება არ ექნება. ამიტომ ვფიქრობ, ვიმედოვნებ და ესე მგონია, რომ აუცილებლად ჩაერთვება ყველა სამინისტრო, დაინტერესდება განათლების სამინისტრო, სამხარეო ადმინისტრაციას უღრმესი მადლობა, ქალბატონ ეკატერინე ორჯონიკიძეს უდიდეს უღრმესი უზარმაზარი მადლობა იმისთვის, რომ გულთან მიიტანა არსებული საკითხი, ამოვიდა და ადგილზე გაეცნო. რეალურად განათლების სამინისტროდან თუ მიიღეთ პასუხი, სამინისტროში ჩვენ როდესაც დავინტერესდით თქვენი საკითხით, გითხრეს, რომ თქვენი წერილი ჩაბარდა მათ, თქვენ გეხებოთ ეს წერილი, რომ ჩაბარდათ მათ და წერილობითვე გიპასუხებენ და თუ სურვილი ექნებათ, მათ თავად გაამჟღავნენო თუ მიიღეთ პასუხი და რა წერია ამ წერილში სამინისტროდან? სამინისტროს წერა და მიმართა, რომ ცხოვრობდი მაღალმთიან სოფელში, ორი შვილის დედა, ძალიან ლამაზად ჩამოვაყალიბე ჩემი განათლება, სამუშაო გამოცდილება და რატომღაც ამავდროულად დირექტორი მიფორმებს ყოველთვის ერთწლიან ხელშეკრულებას, თუმცაღა უკვე 5 წელის მუშაობის სტაჟი გამიხდა ამ სკოლაში და უნდა მქონდეს მუდმივი, ან ერთწლიანი აღარ უნდა გამიფორმოს, მაგრამ ესეც ესე ხდება ყოველწლიურად. სამინისტრომ მომწერა იქიდან პასუხი, რომ თუ შეიძლება აგვიხსენი უფრო კონკრეტულად რა ხდება სიტუაცია, შესაბამისი მე დავუბრუნე მათ წერილი და ვიცი რომ მოკლება მიმდინარეობს ამ საკითხთან. ხომ არ ჩამოსულა უწყებიდან ვინმე სკოლაში? ან თქვენ ხომ არ შეგხვედრიათ ამ საკითხის უკეთ შესწავლის მიზნით? თუმცა ვიცი რომ რიგით ნომრებით არის მინიჭებული ამ საქმეებზე და როდესაც მოუწევს ჩემ განცხადებას განხილვა, განიხილება, იქიდან გამოგზავნილ პასუხს აუცილებლად გავასაჯაროებ, რაც შეეხება პრეზიდენტის ადმინისტრაციას მიმართე იმავე შინაარსის წერილით, რაც სამინისტროს გაუგზავნა, რომ ავიწროებს დირექტორი, ჩაგრავს, ყველანაირად ცდილობს შეზღუდოს ჩემი უფლებები და არ მაძლევს უფლებას ვაკეთო ის საქმე, რაც ძალიან მიყვარს. ეკაურჯონიკიძე როდესაც ამობრძანდა სკოლაში, ძალიან ესეთი დამცინავი ტონით გამომიცხადა დირექტორის მოადგილემ, რა ჯერ იკითხა, რომ რა უფლება მქონდა თურმე წერილი რომ გაგზავნე პრეზიდენტს, რადგან ახშფოთა ქალბატონი ეკა და აღნიშნა, რომ ნუ რატომ არ აქვს უფლება ვთქვა, გაგზავნოს წერილი, ის ხო თავისუფალია, ვისაც უნდა იმას მიმართავს წერილითო და კი ბატონო, მაგრამ რა პასუხიც მოუვა პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან, წავიდეს მერე და იმ პასუხით იმართლოს თავიო. ანუ რეალურად სკოლის ადმინისტრაციაში ღიზიანდებიან იმის გამო, რომ თქვენ თქვენი უფლებების დასაცავად, არ ვიცი, საუბრობთ მედიას, გზავნით წერილებს სხვადასხვა უწყებებში და ასე შემდეგ. რა იქნება თქვენი შემდგომი ნაბიჯი, რა გეგმები გაქვთ, რა საპირებთ? ვიდრე თქვენ დასმულ კითხვას ვუპასუხებ, მე მინდა აქვე აღნიშნო ქალბატონმა თამარმა, რაც თქვა დირექტორის მოადგილით, თინიკო გოგოლაური, თინა გოგოლაური, დამცინავი ტონი ყოველთვის აქვს და ამ ტონს ჩემთან მიმართებაშიც აღნიშნავ, აგერ აუცილებლად ვაჩვენებ თუ ამის ფუფუნება მექნება, რომ კიდევ ერთხელ შევხვდე ქალბატონ თინას. რუსთან იცით რა არის? მე პირველად გავიგე, რომ შენ იყავი მარტო ხელა დედა. პაწაწუნა სოფელში ქალბატონი ყავს რუსთან. 12 წლის გოგონა მყავს, დაბადებიდან ზრდი მარტო, 20 დღის იყო ბავში, როდესაც რეალურად მე და ბავში დავრჩით მარტონი და ქალბატონმა თინა გოგოლაურმა პაწაწუნა სოფელში ის ვერ გაიგო, არ გაიგო. ამ სოფელში ცხოვრობ. ამ სოფელში ცხოვრობ. კი, ერთად ცხოვრობთ ერთ სოფელში, რომ მე ვიყავი მარტო ხელა დედა და დირექტორმა ისიც მომაძახა, ვკაც წადი და თავი დამანება, ერთი მარტო ხელა ხარ და იყავი მარტო ხელა, მე შენზე სულაც არ ვზრუნავ. ამასთან დაკავშირებით მე მინდა აღნიშნო ის ფაქტიც, რომ იქ ერთ-ერთ მამასწავლებელმა მიაძახა, რომ მთელი სოფლის ჭორები იციდა, როგორ გამოგრჩა ეს მხედველობიდან, რომ რუსუდანი იყო მარტო ხელა დედა, როცა მთლიანად მთელმა სოფელმა და სამასწავლებლოშიც ეს ყველა რეალურად ყველა მიცის ეს ფაქტი. კი, აგიძით რა, აი რა საბოლოოდ რა სურათი იქმნება, ანუ რეალურად დირექტორი ბლოკავს, აი რა და კაი ბლოკო, კარგი, ბლოკავთ თქვენ და ასაქმებს ვის? მოიყვანა ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი, ვინმე მაკა ფეიქრიშვილი, თუ არ ცდები
და ორი თვით დაასაქმა ეს ადამიანი ახალციხიდან ამოიყვანა. მე მაქვს კიდე უკეთეს პროფესიონალებს ეძებს, ანუ უფრო კვალიფიციურ კადრებს ეძებს, ანუ თუ ეს არის მხოლოდ პიროვნული, ესე ვთქვათ, საკითხებით გათვლილი და ეს ორი თვით იყო ეს არანაზღაეს უფასო შეფულება და წერილი ქართულის ვაკანსიაზე. მას შეეძლო რომ საერთოდაც არ დაეწყო ძებნა. თუმცა ამასთან დაკავშირებით მან შეიძლება სხვა პასუხი გაგცეთ და ლოგიკურცაა გაგცეთ. მაგრამ ის რომ მე არ ვარ არაკვალიფიციური კადრი, თავისქება არ მიყვარს ხოლმე, მე ამის გაკეთება ვიცი და მე იმის გაკეთება ვიცი. გაკითხოს ჩემ მოსწავლეებს, გაიკითხოს ყოფილ დირექტორებთან დარეკოს, შესაბამისი დიპლომიც გამაჩნია. მაშინ რატომ მენდობოდა ქალბატონი მარიამ კაპანაძე და რატომ მიშვებდა ქართული ენის გაკვეთილზე? თუ ეს არაკვალიფიციური კადრი ვიყავი, ეს იყო ხოლმე ორი კვირის განმავლობაში, ერთი კვირის განმავლობაში. იმის შემდეგ შემიწყდა მე გაკვეთილზე შესვლის უფლება, როცა აღნიშნე რომ იცით რა არის ქალბატონო მარიამ, იქნები მიუთითო ამ პედაგოგს რომ გარეთ ნუ გამოვა, ნუ გაცდება, გააცდეს გაკვეთილს. და მისი პასუხი იყო ეს რომ 45 წუთი რა საჭიროა, სამი ბავშვი ყავს მას და ასწრებს მას. ასწრებს მაინც გავაშედეგზე. თქვენი ერთ-ერთი პოზიცია, ანუ მოსაზრებად, უბრალოდ ვარაუდი იყო ის, რომ შესაძლოა დირექტორი თქვენს უფლებებს ღუდავდეს, იმიტომ რომ ახლოვდება დირექტორის არჩევნები და მას არ აქვს თქვენი მხარდაჭერის იმედი, ან ფიქრობს, რომ უბრალოდ ესე ვთქვათ, შეეცილებით ამ პოზიციაში, რომ თქვენ წაპირებთ დირექტორობას, გაქვთ რეალურად გეგმაში ეს და რეალურად გეგმაში არ მაქვს დირექტორობის სურვილი. ფიქრობდი და არაერთხელ აღმინიშნავს მასთან საუბრისას, რომ ქალბატონო მარია, მე დირექტორობა არ მინდა. თქვენ მოთამაზე საუბარი რეალურად რომ მან რომ აი რატომაც არა, როგორც გავიგე სოფელში საუბრობენ რომ თამარი უნდა გავიდეს დირექტორობის გამოცდაზე და ერთ-ერთი კანდიდატი იქნება თამარიცო, ესე უთქვამს. ამასთან დაკავშირებით დიდი ხნის განმავლობაში ანუ გამოხატა ხო? ხშირად ამბობდა ხოლმე და ყოველთვის ჩემი პასუხი ის იყო რომ არ ვაპირებ გამოცდაზე გასვლას, თუმცა ეს მეორე მხრიდან რომ შევხედოთ, ანუ სამინისტრო აცხადებს ვაკანსიებს, ხო? ან გამოცდა ტარდება, 3 წლის პედაგოგიური სტაჟი თუ აქვს, ნებისმიერ პირს შეუძლია მონაწილეობა მიიღოს ამ გამოცდაში და აქ პრობლემას რატომ ხედავს? ვერ ხვდები, თქვათ და მივიღო მონაწილეობა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვეუბნები თქვენი ეთერის საშუალებით. მე არ მაქვს გეგმაში, მე არ მინდა დირექტორობა. მომცეს იმის უფლება რომ ვაკეთო ის საქმე, რისი კეთებაც მინდა. როდის გასდის ვადა მას, როდის იქნება ახალი არჩევნები სკოლაში? როგორც თქვა სამინისტრომ გამოაცხადა, უკვე 2020 წლამდე უნდა ჩატარდეს დირექტორთა შესარჩევი კონკურსი, იქნება ტესტირება, შემდეგ გასაუბრება, ყველა ეტაპს ვინც გაივლის, შემდეგ უკვე განაცხადს გააკეთებ რომელ სკოლაში გინდა დირექტორობა. მაგრამ ერთიც მინდა აღნიშნო, რატომ აქვს ქალბატონ მარიამს პრობლემა ვერ ხვდები 28 წლის ადამიანს? რატომ თქვათ არ უნდა მინდოდეს, თუმცა აღა არ მინდა, მაშინ როდესაც 65 წლის ქალს უნდა რომ იყოს დირექტორი? ნუ ასაკს ნუ გავურს ამ ფაქტს. უბრალოდ იცი რა არის. დაჩნია ის რომ რა ასაკში რისი კეთება შეგვიძლია. კი ბატონო, მაგრამ თუ მას აქვს სურვილი, ხო შეიძლება მეც მქონდეს, მაგრამ სურვილი ნებისმიერ შეიძლება ქონდეს. არ მაქვს ამის სურვილი, ნუ ეშინია, მე არ ვაპირებ შევეცილო მას ადგილში. დიახ, თუმცა არჩევნები იმისი არჩევნებია რომ იქ შესაძლოა რამდენიმე კანდიდატი იყოს და საბოლოოდ სხვა შეიძლება არჩევნები კონკურსის წესით დირექტორად ყოფნის სურვილი არ მაქვს. მე მინდა რომ ვაკეთო ის საქმე, რაც სიამოვნებას მანიჭებს და მაბედნიერებს. დიახ, და ჩვენი გადაცემის დრო ფაქტობრივად ამოიწურა, რომ შევაჯამოთ ერთგვარად თქვენი სამომავლო ნაბიჯი და გეგმები არის საინტერესო, რას გეგმავთ და რას აპირებთ? აუცილებლად დავიცავ ჩემ უფლებებს. ფიქრობ, რომ ერთ-ერთი დისკრიმინაციის მსხვერპლი ვარ მე, ვინაიდან როცა ვაკანსიას აცხადებ, გიგზავნიან CV-ს, არ ურეკავ, არანაირად არ ეხმიანები, რის გამო არ ურეკავ, ესეც უნდა გააგებინო, რის არ ურეკავ არა, რის გამო არ ხდება მასთან გასაუბრება. ანუ რაღაც მიზეზი ხონდა გქონდეს და ვთვლი და მიმაჩნია რომ უსაფუძვლოდ ვარ გათავისუფლებული. ცოტა არ იყოს
დეზინფორმაციას ავრცელებს, როდესაც ამბობს დავლაშერიძე ხელშეკრულებასთან დაკისრებულ მომავალს. მიგიგიათ საყვედური ან შენიშვნა ამ დესმე ამ ხნის განმავლობაში? წელიწადნახევარია, რაც მუშაობ. წელიწადი და 6 თვე. 2017 წლის სექტემბრიდან მუშაობ თქვენ ასე. ანის საჯარო სკოლაში დავამთავრე, ანის საჯარო სკოლა. ანის საჯარო სკოლის კურსს დამთავრებული ვარ, დიდი სურვილი მქონდა და დღესაც მაქვს ანის საჯარო სკოლაში გავაგრძელო ჩემ პედაგოგიური, ამჯერად უკვე პედაგოგიური მოღვაწეობა. ჩემ სიმართლეს ბოლომდე დავიცავ. მადლობა და თქვენ რას გეგმავთ? თამარ, თქვენ გითხარით, რომ შესაძლოა სექტემბრამდე გადაწიოთ დეკრეტის გადაწიოთ უკვე, იმიტომ რომ 3 საათი და შემდეგ გაშვება, რადგან სექტემბერში ჩემ ხელშეკრულებას ვადაგაზდის. ასევე და თუ არ მოგვარდება, ალბათ მომიწევს რომ ისევ გავაგრძელო დავა და სექტემბრიდან კიდევ მაქვს ერთი წელი დეკრეტის გამოყენების უფლება, გამოვიყენებ, მაგრამ ამასთანავე აღვნიშნავ რომ ყველა შევეცდები ჩემი უფლებების დაცვას იმ და თუ გამამტყუნებენ და მეტყვიან რომ შენ უსამართლოდ ითხოვ რამეს, კი ბატონო, წერ ჩემი ხელით განცხადებას და წამოვა სკოლიდან, მაგრამ არც თქვენ არ გაქვთ მიღებული არასდროს შენიშვნა ან საყვედური? არასოდეს არ მიმიღია შენიშვნა ან საყვედური დირექტორისგან, რომ რაღაცას ვერ ვაკეთებდი და თუ ვერ ვაკეთებდი ეს ხომ გაკვეთილია, მას შეეძლო მოეცა შენიშვნა, თუმცა ქალბატონ ეკასთან საუბრისას მისმა მოადგილემ აღნიშნა, რომ ძალიან ესე გადაჩურჩულა ეკას, ვერ ასრულებდა თავის მოვა იმას, რა ქვია, ანუ ვერ ასწავლიდა და იმიტომოდა. და თუ ვერ ასწავლიდით ეს რატომ არის ჩურჩულო? თუ ეს არის რეალური მიზეზი და თქვენ აღარ ასრულებთ თქვენზე დაკისრებულს მოღალეობას, მაშინ რატომ მიხდი და მადლობებს და რატომ ნერვიულობდა იმაზე, რომ ძალიან განიცდის ჩემი შვილი, ვინ მოვა სექტემბრიდან, როდესაც მე პირველად დეკრეტში გავედი, მასწავლებლად ის ხომ ყველანაირად ცდილობდა ესწავლებინა და ქიმია ძლივს გავიგეო, ჩემი შვილი ამას აღნიშნავდა. 5 წლის შემდეგ გახდა ეს საკითხი სადაო, რომ რაღაცას ვერ ვასწავლიდი და შეიძლება ყოფილიყო კიდეც ესე, იმიტომ ახალად შევდივარ სკოლაში, ხო, ყველა ვიწყებთ რაღაცას თავიდან. ამდენი წლის გამოცდილება ჰქონდათ მათ. ერთხელ მოეცა ჩენიშნა და ეთქვათ, რომ თამარ, აი ჯობია ის ესე გააკეთო. ისინი არასოდეს არ დაინტერესებულან, რომ რეალურად გაკვეთილზე შემოუ ყოლოდნენ, რისი უფლებაც აქვს და მიეთითებინა და ეთქვათ, რომ შეიძლება ეს ასე უკეთესი იქნება, რომ გაგეკეთებინა, ხო? მე ხომ ახალად შევდგი ფეხი სკოლაში, ანუ 5 წლის მერი არ უნდა მეუბნებოდეს ამას, ხო? გასაგებია. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მადლობა, რომ ღიადისაუბრეთ ამ პრობლემების შესახებ. ხშირად ისე ხდება ხოლმე, რომ რეალურად პრობლემები არსებობს, მაგრამ ამაზე ღიად საუბარს ერიდებიან, ვინ თუ არა ჩვენ ჟურნალისტებმა ძალიან კარგად ვიცით ამის შესახებ. მე ვიდრე გადაცემას დავასრულებ, მინდა კიდევ ერთხელ დავაფიქსირო, რომ სკოლის დირექტორს, ქალბატონ მარიამსაც და რესურს ცენტრის ხელმძღვანელს, ქალბატონ ხათუნასაც სიამოვნებით დავუთმობთ ეთერს და აი ამ ყველა პრობლემასთან დაკავშირებით სიამოვნებით მოვისმეთ მათ პოზიციებს და არგუმენტებს. მე შეგახსენებთ, რომ სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემის კვირის აქცენტის სტუმრები იყვნენ ანის სკოლის მასწავლებელი თამარ ინესარიძე და რუსუდან დავლაშერიძე, რომელიც ამავე სკოლაში იყო ადმინისტრატორი. გემშვიდობებით ნახვამდის, მომავალ პარასკევს ამავე სტუდიაში განსხვავებული თემით შევხვდებით. მადლობა.